ტყე გავყიდე, რას ქვია, ტყეში ვეღარ შედის, ადგილობრივი, ხო? ეხლა მარტო არაბებმა უნდა ისეირნოს, დიდარია იმ უნდა ისეირნოს. ეგ რა ვიცი, ეგ არ არის ფორმა, რომელიც სათანადო სარგებელს იძლევა ჩვეულებრივი მით უმეტეს ადგილობრივი მოსახლეობისგან, ან საერთოდ მოსახლეობისთვის, ან საერთოდ ქვეყნისთვის. ყველაფერს უნდა მიუდგეთ გონივრულად და ზომიერად, კაცო. ხო არ შეიძლება მთაწმინდის მთა მივყიდოთ არაბებს და არაბებმა შემოღობონ და კერძო რაღაცა გააკეთონ. ხო არ შეიძლება, კაცო, ხო სისულელეა. სადღაც შემოგარენში შეიძლება რაღაც ტერიტორია იყოს, ეგ ტერიტორია შეიძლება კი ბატონო გამოვიყენოთ როგორც სასტუმროსთვის და ინვესტიციებისთვის. ამაზე აქვს საუბარი, კაცო. არ შეიძლება ქალაქის ყველაზე ცენტრალური ადგილი, სადაც ადგილობრივი მცხოვრები და დამსვენებელი, სადაც შედის, სეირნობს, ისვენებს, ეგ ტერიტორია იყიდოს ვიღაცა არაბმა, შემოღობოს და მისი გახდეს. ამაზე აქვს საუბარი და არა ინვესტიციების წინააღმდეგ და ასე შემდეგ. უნდა იყოს გონივრული მიდგომა, რაღაც ტერიტორიაზე უნდა შეიძლებოდეს ინვესტიციების ჩადება და გასხვისება, რაღაცა ტერიტორიის არ უნდა შეიძლებოდეს.